გამარჯობათ, დირამი მშვიდობის, როგორ ბრძანდებით? ეხლა ჩაქვში შავ ზღვის სანაპიროზე ვართ, მე და ჰეირი. ეხლა დილაა და დილის სეირნობაზე ვართ. ცოტა ხანი ვისვენებთ და გადავიღებთ ამ ვიდეოს. გუშინ ამ არხის ჰეირი ტივის გამომწერი 100 გამომწერი მიაღწია. ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია და მადლობა ყველას, რომ უყურებთ ჩვენს ვიდეოებს. ჰეირის ფოტოების და ვიდეოების გადაღება ძალიან მსიამოვნებს. საქმე არა, როგორც ჩემი ჰობი, ასე ვაკეთებ ვიდეოების დარტვას და თუ ამ ჩემი ჰობით თქვენც გსიამოვნებთ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა ჩემთვის. მადლობა დიდი კიდე ერთხელ. და კიდე ერთხელ ჩემზე მინდა მოგიყვეთ. მე მქვია ქანჯი, იაპონიიდან ვარ, საქართველოში ვცხოვრობ 2019 წელიდან. რატო ჩამოვედი და ქართული ხუბენით დავინტერესდი. ქართული ხუბენის სწავლა მინდოდა და ტექნიკურ უნივერსიტეტში მაგისტრატურის პროგრამაზე ვისწავლე მევენახეობა, მეღვინეობა. და წელს მინდა დავიწყო როგორმე მევენახეობა და მეღვინეობა ჩემითაც. სხვათა შორის გუშინ ვნახე ამბები, რომ ტექნიკური უნივერსიტეტი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გაერთიანდება. მე დავამთავრე ტექნიკური უნივერსიტეტი და სევდიანი ვარ. არ ვიცი ზუსტად რა არის მაგის მიზეზები. როგორ ფიქრობენ ხალხი? მაგრამ ცოტა სევდიანი ვარ. იმიტომ რომ ტექნიკური უნივერსიტეტი აღარ იქნებაო. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იქნებაო და მაგიტო. ეს სხვა საუბარია. ჰეირის ვიდეოებთან დაკავშირებით, ეხლა მხოლოდ short videos, მოკლე ვიდეოებს ვაკეთებთ. იმიტომ რომ ჰეირის სიმართლე რო გითხრა, არ მოსწონს კამერაებთან კადრებში ყოფნა და მაგიტომ დიდი ხანი არ მინდა იძლევით იყოს კამერასთან. არ მინდა დავაზარდე და რაც შეიძლება ბუნებრივი ვიდეო მინდა გადავიღო. ჰეირისთვის. მაგრამ ასეთ ჩვეულებრივ მტვარ ვიდეოებსაც გადავიღებთ. მაგრამ ჰეირის ვიდეო არა. ჯერ არ ვიცი როგორი ვიდეო გადავიღო, მაგრამ ჩემზე, ჩემ საქართველოში ცხოვრებაზე მინდა გადავიღო. რაღაც ვიდეოები. მაგაზე მოვფიქრებ და დავიწყებთ. და რა თქმა უნდა, კიდე გავაგრძელებთ ჰეირის ვიდეოებს, მოკლე ვიდეოებში გადაღება და გაკეთება. და ჩემი შემდეგი მიზეზი არის 1000 გამომწერი. ყოველ დღე. ყოველ დღე მინდა გავაკეთო ახალი ვიდეო. შესაძლებელი და გვარად. კიდე ერთხელ მადლობა დიდი ყველას თქვენ მხარდაჭერისთვის და იმედი მაქვს, რომ კიდე გავაკეთებთ, კიდე გავაკეთო საინტერესო ვიდეოები. და მინდა გადავწეთ ჰეირის სიყვარული. <laughs> მადლობა დიდი. კარგად იყავით. აი.. 80.